თბილისის მერიისა და არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფლების ორგანიზების საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა ქართველი მომღერლების მონაწილეობით. შემოსული თანხა ყოფილი და ამჟამინდელი მსჯავრდებულების რესოციალიზაციას, ასევე მათ დასაქმებას მოხმარდება. ამ მიზნით იგეგმება მინის საამქროს აშენება, სადაც ისინი დასაქმდებიან. პროექტს მხარს უჭერს იუსტიციის სამინისტროც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც მიზნად ისახავს მსჯავრდებულებისა და ყოფილი მსჯავრდებულებებისათვის დასასაქმებელი ადგილების შექმნას. სწორედ ამიტომ საჭიროდ ჩავთვალეთ ჩვენ დედაქალაქის მერიამ, რომ ხელი შეგვეწყო მსგავსი საქველმოქმედო კონცერტისთვის, საიდანაც შემოსული თანხა მოხმარდება სწორედ სამუშაო ადგილების შექმნას. ამ მინის საამქროს მომავალ თანამშრომლებს ჩვენ პროფესიულად გადავამზადებთ, ფიზიკურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობის პრობლემებს მოვგვარებთ და შეიძლება კიდევ სხვა დახმარებას აღმოაჩინოთ, მაგრამ ეს უკვე გადაწყვეტილი ამას ნამდვილად გავაკეთებთ. ეს არის საქველმოქმედო კონცერტი და ამ შემოსული თანხით აპირებენ დასაქმებას ყოფილი პატიმრების და ეხლანდელი პატიმრებისას, რომელსაც გაუკეთებენ რაღაც ადგილებს, სამუშაო ადგილებს.